2012 და უკრაინული ქალთა ორგანიზაცია ფემენი საყოველთაო საფეხბურთო ზემის ფემინისტური მოძრაობის წევრები ემიჯნებიან და მიიჩნევა, რომ ტურნირს უკრაინისთვის მხოლოდ ზიანის მოტანა შეუძლია. ჩვენი სპეციალური რეპორტაჟი კიევიდან. ფემენი, უკრაინული ქალთა ფემინისტური ორგანიზაცია, აქტიურად მოქმედებს 2008 წლიდან. გაერთიანების ძირითად ბირთვს კიევის უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტები შეადგენენ. ფემენს ამერიკელი ბიზნესმენი ჯედ სანდენი აფინანსებს. მოძრაობამ ბოლო 2 წლის განმავლობაში მსოფლიოს სკანდალური აქციებით გააცნო თავი. ორგანიზაციის ძირითადი მიმართულება ქალთა უფლებების დაცვა და პროსტიტუციის წინააღმდეგ ბრძოლაა. ეს ყველასათვის ცნობილი ორგანიზაცია ფემენის საკმაოდ მოგრძალებული ოფისია. ანკარების უკან მსოფლიოში ცნობილი სხვადასხვა სკანდალური აქციები იგეგმება. ჩვენი გადამღები ჯგუფი ფემენის ოფისს მაშინ ესტუმრა, როცა გერმანიასა და პოლონეთში გამართული საპროტესტო აქციებიდან დაბრუნებული ფემენის წევრები მორიგი გამოსვლისთვის ემზადებოდნენ. აქცია კიევის ცენტრალურ სტადიონზე უნდა მოეწყოს. Да, места здесь, вот эта трибуна, да? Да, да, здесь территория уже пройдём. საქართველოს მიმდინარე მოვლენებს ორგანიზაცია ფოტოკორესპონდენტთა დაპატიმრებისას გამოეხმაურა და აქცია კიევში ჩვენი ქვეყნის საელჩოს წინ გამართა. Для нас важна политика свободы. ჩვენთვის მთავარი პოლიტიკა თავისუფლება, სიტყვის თავისუფლება. Скоро дам კუთხით განიხილება ის აქციაც, რომელიც ქართული ჟურნალისტების მხარდაჭერას მიეძღვნა. ამიტომ მუდამ ისეთ თემებს ვირჩევთ, რომელიც საზოგადოებას აწუხებს, რომელიც მნიშვნელოვანია მისთვის და ასევე ჩვენთვის, როგორც მოძრაობის აქტივისტებისთვის. Темы, которые будоражат общество. Рваимнис დაწყებული ჩემპიონატის მიმართ ფემენის წევრებს განსაკუთრებულად წვავე დამოკიდებულება აქვთ. მაშინ როცა პლანეტისა და მათ შორის უკრაინული საზოგადოებების დიდი ნაწილი ტურნირს მხოლოდ სპორტული ხიდ განიხილავს, მოძრაობის აქტივისტები მას სხვა თვალით უყურებენ. ფიქრობენ, რომ ევრო 2012 მათ ქვეყანაში სექს ტურიზმის გავრცელების საუკეთესო საშუალებაა და მის წინააღმდეგ პერმანენტურ აქციებს მართავენ. Мы не стриптизёрши, мы не проститутки, мы ჩვენ არც სტრიპტიზიორები, არც მეძავები და არც მოდელები ვართ. ჩვენ უბრალო უკრაინელები ვართ. არც ექსბიციონალიზმის მიმდევრებად მივიჩნევთ თავს, რომ ხალხს ხეული ვაჩვენოთ. ამით არანაირ სიამოვნებას არ ვიღებთ, თუმცა რაღაც მომენტში ჩვენ ხვდებით, რომ თუ ამას არ გავაკეთებდით, უკრაინა კატასტროფულ დონეზე დაეცემოდა. ჩვენი ქვეყანა ბორდელად, ხოლო უკრაინელი ქალები მეძავ მონებად გადაიქცეოდნენ და მათი ექსპორტი მთელ სოფლიოში განხორციელდებოდა. უკრაინელებში ფემენის მიმართ სიმპათია, ანტიპათია გაყოფილია. ზოგიერთ პროტესტის ფორმა აღიზიანებს და შინაარსი მეორე ხარის ხონად ეჩვენება. ზოგი კი მათ საქმიანობას საჭიროდ მიიჩნევს. ფორმა პროტესტა явно не удача. პროტესტის ფორმა აშკარად შეუფერებელია, რადგან ქალს უნდა ჰქონდეს სიამაყის შერწნება და ის თამასა, რომელზეც გადაბიჯება არ შეიძლება. თქვენი აზრით, გამოხატვის ფორმები ნორმალურია? Я ფიქრობ, რომ ასეა. უკრაინაში ფემენისადმი დამოკიდებულება არაერთგვაროვანია. ამის მიუხედავად, საზოგადოება ბრძოლის გაგრძელებას და ფორმების კიდევ უფრო გამრავალფეროვნებას აპირებს.